ცხოვრება მძულს. ამასთან ერთად. ბეშუმში სასაცხო დაინახავთ ვიდეოს ხო სათავრადაც აწერია რომ ბეშუმში მეტიორდ. ხოლა ვიდეორდ. უბრალოდ მინდოდ რომ მეთქვა წინასწარ სურპრიზები არ მოყვეს რა და წინასწარ გეუბნებით ამიტომ. ჩავედით. ვენ პარტის უკსაში. უბრალოდ ცოტა ხანი შევჩერდით და დავისვენით და ფეხებით კიდე სასტიკად ისეთი დაღლილი რომ ამ დომისგან ალბათ ერთ საათში სანახავში მიუვალთ ძალიან მეზარება ყოველფერი. მაგარად მშე გორგემრიელა ჩვეჭამდე ხა შემწვარ კარტოფილს დაბუჩის წებას. არა რომ მიუვალთ უნდა დავალაგოთ სახე. ფილამ შვიდობის, ჩემო ამ ხანაგებო უგვიძლო ძმებოდებო. შენ ჯაჯმენტალ სახით მომიყურებ ძალიან ხო რა. დილით გავიღვიძე 10-ზე, ჩემი გაგზავნების დრო ნელ-ნელა იწევს დილისკენ. გუშინ გავიღოთ 11-ზე, გუშინ წინ 12-ზე მანამდე. აი მე რახმაური აღმერდო ჩემ ვაჭემინდია. ხოლა ჩვენ ახლა ხანს ვისაუზმეთ და ახლა არც ვიცით რა უნდა გავაკეთოთ. რა უნდა გავაკეთოთ? ლანუ მე მგონი და გავისეირნოთ. არა, ჯერ არ უნდა გავისეირნოთ. გუშინ გავიყინე სიცრით. აი მოვკვდი, მარტო მე მაძაგძაგებ და მთელ ოჯახში. ყველა მაიმე ანა ნუ საწყალო როგორ ქცივა და მე კიდე 200,000 საბანი მეფარა ხუდი მეცვა რომელიც ჩემი არ არის მე არ წამოვიღე არც ერთ თბილი დასაცმელი რატომღაც მე ხო ჩემი გაკაჟებული სხეული სიმედადო არ რომელიც არ არის გაკაჟებული შეგატყობინებ რაღაცებს აქა-იქ ინტერნეტი არ მაქვს არ მოგენატროს ძალიან ხარ 5 საათი ჩვენ რა გავაკეთეთ? არაფერი რა გავაკეთებია? დილითა და კიდე ჭამეთ. მე დრო გავიდა თავისით. მე ისევ ჭამეთ. აჰა, ვისა დილით. ეხა იქიდან ბავშვი მიყურებს და ცოტა ვიქრინჯები და მფრთხვენია, მაგრამ აი წავიდა მე ხტა. ეხა გავისეირნებ და რაღაცებს განახებთ. ვაპირებდი რომ შეშემომეგროვებინა, მაგრამ არ ვაგროვებ, იმიტომ რომ გქონია წინა წლის მოგროვებული. ვაი მე რა საყვარელი. მართლა? Ну метენები ყველგან რა. ვირ ფილიო. ხო. გაგვიწვიმდა და კიდე კაი წამოვედით სახლში. აი ხომ და წამოთ. და ჯერ არის მხოლოდ 6 საათი. გავაკეთე ინტერნეტოდ. ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემები. შუქი არ არის. წყალი ჟონავს ყველგან. ეღანა მოიჭრინა, ეძენა, ჭვეთები, ჭვეთები, ჩემ საწოლზეც ჩამოვიდა წყალი. მაგრამ მე რა შემაჩერებს? ვერაფერი. ესე იგი, ლანა უნდა გამოიცნოს, აი ესენი ვინ არიან. ეს ფოტოა ჩვენი. ხო. ეს ბიჭი მეცნობა. ოღონდ საიდან მეცნობა არ ვიცი. ისე სიმპათიური კია. კარგი. კაი. სახელი გამოიცანე. ამ ბიჭის სახელი იქნება გიორგი. არა, ნახვამდით. გიორგი. პირველი ყოს გიორგი. აი, შემდეგი. ესე იგი, არც ეს გოგო არ ვიცი, მაგრამ ჩემი ვიდეო არ ნახე? ხა მარტის რო შენ ვიდეოს არ ხო? ამასიც ხო მინახავს? ხო, ამას ხო ის? ხო, ეს ვიცი, ეს კნოპაჩკა. კნოპაჩკა. არა, კნოპაჩკა არ უწერია, ხო რაღაცა უწერია. კნოპკა. არა. კზე დაწებული რაღაც ინსტაგრამზე გამოიწერეთ კნოპიჩა. აი შენი ჩელენჯიდან. კარგი, ჰანგერმენი. ჰანგერმენი.
ან გერმე ეს ბიჭი მეცნობა და მოდი გავა თუ გავარტყამ რა კონტექსტს აკეთებენ. მიდი. ეს ბიჭი აკასთან დაკავშირებულ კონტექსტს. შემეიდობენ. მართალია? არა, გეიმინგია. ეს ბიჭი აკეთებს ტექნიკასთან დაკავშირებულ კონტექსტს. ეს გეიმინგია, რაც ბარი მეთქი რო გითხარი, მაგის მე. აჰა. ჭი? ხო. ეს ბიჭი აკეთებს გეტყვიე ხა. Reaction challenges. არა, ტექნიკასთან დაკავშირებულ კონტექსტს. ვერცონა და ინტუიცია მოგეცა ჩემთვის. და არა რა. და არა. სილომას. ესეც ჩვენი პირველი დღის დასასრული. უი. ეხა გავიყინებით და დავიხოცებით. მითხრა რომ პური, აი აღარ არ ჭამს კარგად. არ უნდა. დაგვიწუნე პური ბიჭო? ძაღლებს პურები არავისებთ. აი ხა. აი არ ჭამს. თუ ჭამს. არი 20 თეთრის ნაჭერი ის როი ცოტა მაინც. აიგო, ჭამე. ოი მიძგლელი. ეს პირველად შოთის პური. აქამდე სულ შავ პურს ან თეთრ პურს ჭამდით ხოლმე და ეხლა დღეს გამოვისეინეთ. არის აწ უკვე 4-5 საათი. ლანას იდეით მიყიდეთ სხვა შორის პური და გუშინ არისო შუქი, არისო წყალი, არისო ინტერნეტი. დღესაც არა ინტერნეტი, მე მგონი ჩვენი სახლის გარდა ყველგან არის და ჩვენთან არ არის, მაგრამ ნუ რაღაცით გაყვოს დრო და ეს დღეები სუწვიმს. და სუთუ იწვიმა 20-მდე. კარგად მეყოლე მე რა, ვერაფერსაც ვერ გადავიღებ, რა და რამდენი დღეა მქონდა. ბევრი მინდოდა რომ გადამეღო ხატვის ვლოგი. კიდე მინდოდა გადამეღო პიკნიკი, რამე იგეთი, მაგრამ სულ წვიმს და დიდი ბოდიში. ხვალ შეიძლება სოკოებზე წამოვიდეთ. ოღონდ ვერ ვცნობთ. დღეს რო წამოვედით რა, სამადამი, სოკოებს რა უკვე რა სამივე ჭამა შეიძლება. არა? არა. ჩვენ ამას სოკოებს ვკრებთ უბრალოდ რა. ვიდეოს ის მე კი არ ვჭამ. უკამდებთ ისე მიწაში. მესამე დღე. და ამზე ისევ არ არის. ცოტათი არის, ცოტათი. წეგანი ყავი გასული. რომ მე მუშავა ქვემოთ ჩავედი, სახში ხო ინტერნეტი არიჭერს, რომ ვიდეო ამეტვირთა. დამედო. და რაღაცები გამეკეთებინა კიდე ინტერნეტით. სახში არ არის. აი ლანა აქ არის წამოპლაკული და ისვენებს. აბა ვენერას დავადებ. როგორ ხართ? ძალიან კარგად, აქ გავჩერდებოდი კიდე მთელი. მთელი კვირა ისედაც ჩერდები. კიდე ორი კვირა ინტერნეტი. კიდე ორი კვირა. წავედით, შევუერთდეთ ლანას. ჩემი სახელობის ხე. ლუკა და ანდრია არ ვიცი ვინ არიან, მაგრამ თორე მე ვარ.
მოკლედ უკვე 8 საათია, რვის ნახევარი, მოვედით ტყიდან. დავკრიფეთ ბევრი სოკო, გავიცანეთ ერთი გოგო, რომელმაც გვასწავლა, რომელია კარგი სოკო და რომელიც ცუდი და ის დაგვეხმარა მთელი ტყე მოვიარეთ ერთად და მერე ჩოკერით ვითამაშეთ და ახლა ვარ ძალიან მაგარი დაღლილი და ერთ სულ მაგ ამ სოკოს როდის გავაკეთებ და განახეთ, იმედი არც ერთი მოწამლული სოკო არ შეყვება. Hello fellow friends. Моглет ჩვენ გავიღვიძეთ 10 ნახევარზე, ძალიან ცუდად მეძინა, მინდა გითხრათ. Და უკვე ვისაუბრეთ, ახლა ვაპირებთ რომ ვიყიდოთ კაიმაღი. და განახებთ. ხო ისე ვისაც ჩვენი ბედი გაინტერესებდა და ჩვენი სოკოების ბედი გაინტერესებდა, ჩვენ უკვე მოხარშეთ, თურმე უნდა მოხარშო. ხახთან ერთად და ხახმა თუ ფერი შეიცვალა, ესე იგი მოიწამლები. და თუ არ შეიცვალა, ამინ უფალმა გადმოგხედა და გაგიმართლა. ნამ უკვე გაიგდო რა თქმა უნდა. ეგ ღაკლია. ჩვენ უკვე გეხელით ჩვენს სოკოს და ჯერჯერობით ცოცხლები ვართ. ხო და ახლა შევთ დიან ყავით გო. მე რა ჩავალთ ისევ ტყეში daily walking-ზე და გავულით ჩვენს ახალგაცნობილ მეგობრებს იქნებ ჯოკერებს ვთამაშობთ. მე და ლანას დაგვეზარა სეირნობა დღეს. 1-2 კილომეტრი გავიარეთ მხოლოდ. დილით 3 ნახევარი და ახლა ალბათ 1-2. რამდენი საქმე გავაკეთეთ ანანო რას ამბობ? მთელი დღე ეგდო, მთელი დღე ეგდო, მთელი დღე წუწუნებდა რომ აი 5 წუთში უეჭველი გავალთ. უე 5 წუთში. და ეგ 5 წუთი გაგრძელდა 2 საათიდან 6 საათამდე. ცირა არის, სენც გეზარებოდა და მარტო მე ნომობრალო გაიგე. მე არ მეძერებოდა, ჩაცმული ვიყავი და გელოდებოდი და 5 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
ხატო და ხატვის ვლოგი გადავიღო და მივხვდი რომ ვერსად. იმიტომ რომ ან სკამი არ არის, ან მაგიდა არ არის, ან ხედი არ არის, ან შუქი არ არის და მე კომფორტის მოყვარული მხატვარი ვარ რა, დეპრესია არ მჭირდება იმისთვის რომ არტი შევქმნა. ვაიმე. სადაც სურათი გადავიღეთ. ცხოვრება მძულს ამასთან ერთად. სეტყვაში მოვყევით. ძალიან მაგარია. სახშავოდეს ძლივს. გავიბუმპეთ. და ეხა აღარაფრის გადაღების თავი აღარ. ძალიან. რა მინდოდა ესე ქვემოთ რომ ჩავდიოდი, ჰა? ჩაგრული ლანა ჭამს მოხარშულ კარტოშკას ცეთკალი მის იმჯვალს ეს ტრემლი ჩამოდო ხელზე. ჰელო, სამი დღეა ვიდეო არ გადამეღე და დღეს ვაპირებთ რომ ცოტა ვიპიკნიკოთ თან ეს სველიკმა გავიშრო მზეზე და წავალთ ახალ მაღაზიაში რაღაცებს ვიყიდეთ, სნეკებს და სასმელებს და მერე წავიპიკნიკოთ ერთად. ბეშუმური ნაკნის ტესტი და დაბილებული ვარ. დამიდნა ნაყინი. Thank you.
ვიღაც 9:00 საათის წინ რომ პიკნიკობდით და ცხელოდა და მზე იყო, ხლა არის ძალიან მაგარი ნისლი და ძალიან ცივა. დალანა ამოვედით ჩვენს საყვარელ ადგილას გორაზე ძლივს ამოვედით. გეგონა რომ ნისლს მიუსწრებდით, მაგრამ შენც არ მომიკვდე ვერ მოიუსწარით. ანუ დღეს ერთ დღეში მოასწარით. მე მგონი რუჯის მიიღება მზეზე, პიკნიკი და ნისლში სეირნობა. ხო მაგარი ამინდია. აი ესეთ ჩვენი ხედი რომელთაც ტკბებით ახლა. ერთი ის არის წინა წლისგან განსხვავებით წელს არის ძალიან ბევრი ხალხი და შესაბამისად ძალიან ბევრი მშენებლობა, ხმაური, ჭყივილი, კივილი და ასე შემდეგ. დილას ვიღებ მეზობლების ოჯახური დრამის მოსმენით. მაგრამ არა უშავს მთავარია ხედი, მთავარია ნისლი და მთავარია სუფთახაერი. დღეს თუ წვიმას გადაურჩით, იქნება ძალიან კარგი. მაგრამ თუ წვიმას ვერ გადაურჩით, ალბათ ხვალ მომიწევს რომ წავყვე ლანას ტყეში და დავკრიფო სოკოები. ანუ გვეწვიმას იწყებს და წავედით სახლში სანამ კიდევ წვიმაში მოყოლილვარ. თორე აღარავინ დაგვითებს სახლში ღუმელს. დღეს გახლავთ 21 აგვისტო და ჩვენი ბოლო დღე ნისლიან ბეშუმში. გუშინ აღარაფერი გადაგვიღია და გვეზარა. საწოლიდან არამდგარ ვარ და რაღაც მომენტში მეხარია კიდევაც სახლში რომ ბრუნდები სახლი მომენატრა. ალბათ აქ სულ მცივა მაგითა. ხო ვიღაც იტყვის თბილისში 30 გრადუსია, 25 გრადუსია და რა თქინაო რომ მოდიხარო, მაგრამ მე მივხვდი რომ სითბოს ადამიანია რა ეს კატასავით, სითბოში უნდა ვიყო სულ. ماشي. სითბო და ინტერნეტი რომ მქონოდა, აქედან ფეხის გამომდგმელი არ ვიყო, მაგრამ არ მქონდა და რა ვქნა. Bye bye.